გავიდან ვენიციერი იყო და რო ვთქვა რომ რა მე რაღაცა გავდავ კი რაღაცა რაღაცა მიიღო ეხლაც ნისმის ხოლმე რა მე შემიძლია რაღაც ისეთი ვთქვა რაც სხვას არ შეუძლია არ აქვს უფლება და გასაკვირი იყო იქით მისი მე მახსოვს რომ ერთმა პროფესორმა განთქმულმა პროფესორმა ჩვენმა როდესაც საშამ დაუკრა პირველი თავისი სოლო კონცერტი ძალიან კარგი კონცერტი იყო ისრა რაცოდო არ ევროპიანისტი ვერ გახდებოდა ხოდა მე ვქარ რატო ფიქრო ნუ ახლა პიანიზმი ასეთი არ ქონდა ჯერ მაგრამ ისეთი ნიჭიერი ისეთი სიღრმეები ქონდა რომ გამორიცხულია რომ ეს არ გამხდარიყო მუსიკოსი და ასეც მოხდა ჩემი ვაჟი ყვინარი საშა გოპლანტია. დაგეწერიტადია ვაჟო. მე მეგონო რომ ამის ის გამიგე. არა. ეს უკვე ამასა. დაგეწერიტადია რაც თუ რაც ამდენი ის იყავ. დავადებული ვარ მე მაგას. დავივახსოვ სამსაში. თავის თავად ჩანს რომ ელისო არის განსაკუთრებული შემსრულებელი და ნამდვილი ვარსკვლავი. ყოველთვის მოულოდნელია ელისო. აი გარი მთავარი. რაღაც რასაკვირელია, გეგმა ეს ყველაფერი არის, მაგრამ რო ჯდება ინსტრუმენტთან, ისე იგი მუსიკა იბადება იმ წუთში. და ძალიან ბევრი რამ ახალი ისმის. ფატია ბუნდიათიშვილია დაბადებულია, ასე იქიდან მოდის, აი ღმერთისგან მოდის ყველაფერი. განსაკუთრებული ესე იგი მონაცემები და ამას კი ამასაც არ ვიტყვი, რომ მონაცემები ეს რაღაცა ცოტა პროზაიკული რაღაცა. უნიჭიერესი ადამიანია, ყველაფრით კარგია. აი ანგელოზი ჩამოვიდა. ამის თქვა შეიძლება. კონკურსების ლაურეატები რა მომევნი მეჯერ ესენი არიან მარინა ნადირაძე წელ წყინვალე კონცერტი ჩაატარა ჩვენთან წყინვალე თათალი ჩელსი ჯნობთ ალბათ ზია ჯაჯანიძე გერმანიაში მუშაობს ახლა ჩამოსული იყო საუკეთესო მუსიკოსებია თამარ გურევიჩი სანდრო ყანჩაველი ნათია სტახიშვილი, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობს. კიდევ ვინ არის? ხო, ვახტანგ ზორდანია, რომელმაც აიხლა საუკეთესო პრიზი აიღო, პრიზი კი არა, პრემია. ერთადერთმა ჩვენს საერთო შორსო კონკურსზე. ყველანი ერთმანეთზე უკეთესები არიან და მგონია რომ კიდე გაიზრდებიან და კიდე გაგოხარებენ. პატონგიზის ყველა იმ მოწაფეს რომელიც მას შეუძლია იამაყოს აქვს
რაღაც საკუთარი ინდივიდუალობა და სწორედ ამიტომაც ამაყობს ალბათ ბატონი გიზი იმათი და არა იმის გამო რომ აი მას როგორ ბაძავენ და არა მგონია რომ ის მანამიტი ამაყობს სწორედ იმიტომ რომ ჩამოაყალიბა მათგან ფიგურები პიროვნებები საყვარელს ყველაზე პოპულარს საუკეთესო საუკეთესოთა შორის ლოდის ბოლო მოეღება მეცინება შენთვის ყოველ შაბათ საღამოს 10:00-ზე ქართველი ვარსკვლავების ქართული ფიტები ბროლის მიკროფონში ქვენი რჩეული ტოპათეული მის პატრიარქი არის ჩვენი პიანიზმის დღეს და იმიტომ კი არა მარტო რომ ასაკის გამო კი არა მარტო თავისი მნიშვნელობით ისეთი მნიშვნელობა აქვს მის შემოქმედებას, რომ ის